ქართული ოცნების პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ამბობს, რომ საქართველოში აკრედიტებული უცხოელი ელჩები ვენეციის კონვენციის დარღვევით თავიდან ბოლომდე ქვეყნის შიდა პოლიტიკაში არიან ჩართული. მისი თქმით, ზოგიერთი დიპლომატი საქართველოში ჩვეულებრივი რიგით ქართველ პოლიტიკოსადაა აქცეული და პაპუაშვილის შეფასებით პირდაპირ რადიკალური ოპოზიციის გზავნილებს იმეორებს. ელჩებზე თავდასხმისას პაპუაშვილმა ისიც თქვა, რომ დიპლომატები ხელისუფლებასთან პირდაპირ კონფლიქტში არიან. დღეს ვხედავთ ჩვენ ზოგიერთი ქვეყნის ელჩი ჩვეულებრივად კონფლიქტში არის ქართული ხალხის მიერ არჩეულ ხელისუფლებასთან. ზოგ შემთხვევაში ვხედავთ, რომ მათ პერსონალურ ზიზღშიც კი აქვთ გადაზრდილი მათი კომენტარებს, როცა ვისმენთ ხელისუფლებისადმი დამოკიდებულება. როდესაც დიპლომატი დაკავებული არის თავდასხმებით ხელისუფლების მიმართ, როდესაც დიპლომატი დაკავებული არის თავდასხმებით ადგილსამყოფელ ქვეყანაში ხალხის მიმართ, როდესაც დიპლომატი აქვს შექმნილი თავისი ვიწრო წრე, რომელსაც ის ფულს უხდის და ის მიაჩნია ხალხად და სხვას ხალხად არ თulis, რა თქმა უნდა ის გადის დიპლომატიური პროფესიული ეთიკის სტანდარტებიდან. ზოგიერთი დიპლომატი საქართველოში, ელჩი თუ სხვა თანამშრომელი საელჩოში, რომელიც ჩვეულებრივ რიგით პოლიტიკოსად არის ქცეული, ქართველ პოლიტიკოსად არის ქცეული და ამ შემთხვევაში პირდაპირ აკოპირებს რადიკალური ოპოზიციის გზავნილებს თუ ქცევის წესს და სტანდარტებს. თუ კი ვინმეს უნდა იყოს რომ იყოს მიღმა პოლიტიკური დებატებისა, გულისხმობ მე დიპლომატებს, მაშინ ვენის კონვენცია აძლევს ზუსტად ამის ჩარჩოს, სადაც წერია რომ ისინი არიან განყენებული და ასე ვთქვათ პრივილეგიებით მოსარგებლე პირები იმ პირობით, რომ ისინი არ ერევიან საშინაო საქმეებში. ქართული ოცნების მხრიდან უცხოელ დიპლომატებზე თავდასხმას ოპოზიციონერი პოლიტიკოსებიც გამოეხმაურდნენ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ქართული ოცნების ელჩების მიმართ დამოკიდებულება საერთაშორისო იზოლაციით აიხსნება. საქმე არის ძალიან მარტივად და პრიმიტიულად. ქართულ ოცნებას არ აღიარებენ როგორც ხელისუფლებას და მთელი მათი ეს მოთქმა დაკავშირებულია იმასთან, რომ რატო გვტოვებთ საერთაშორისო იზოლაციაში, რატო არ გვიბრუნებთ პასუხს, იმიტომ რომ უბრალოდ არიან არალეგიტიმური პარლამენტის არალეგიტიმური წევრები. მე და თქვენ უფრო მეტი შანსი გვაქვს, რომ იმეილზე გვიპასუხონ და ჩვენთან კომუნიკაცია გქონდეთ, ვიდრე ეგრეთ წოდებულ პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც თვითონაც უბრწყინვალესი აი ესეთი ბიოგრაფიის მატარებელი NGO-ს წარმომადგენელი იყო და არ ვიცი, თქო, მასაც აიძულებდნენ, რომ უცხო ქვეყნის ინტერესებზე ემუშაოს. ზოგადად ეს ივანიშვილის წესია, იმ თემაზე უნდა ალაპარაკოს ადამიანი ოჯახის სიწმინდეზე, ტრადიციებზე, ქრისტიანობაზე ან NGO-ებზე, ან ვინც თვითონ არის ამაში საპირისპირო. ოპოზიციაში ამბობენ იმასაც, რომ ქართული ოცნება უცხოელ დიპლომატებს რუსული წესებით ესხმის თავს. ქართული ოცნება ზუსტად რუსული წესებით იწყებს იერიშს დასავლელ დიპლომატებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მომზადება შესაბამისი საფუძვლის, რომ ვისაც საჭიროდ ჩათვლის დაატოვებინოს ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს რუსეთში და ბელორუსში მსგავსი განცხადებები, როდესაც მათი ხელისუფლება აცხადებდა, რომ დიპლომატები არ ღვევენ ვენის კონვენციას და შემდეგ აძევებდა შესაბამის ხალხს ქვეყნიდან. ნუ როგორც ჩანს, ამაშიც რუსულ დავალებას ასრულებს პაპუაშვილი და ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმის სხვა წარმომადგენლები. მათ მიტაცებული აქვთ ხელისუფლება, ძალაუფლება და მიტაცებული ძალაუფლებით ყოველდღიურად ძალადობენ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს. ძალადობენ როგორც ფიზიკურად, ასევე ძალადობენ ემოციურად, ანუ ინფორმაციით და პროპაგანდით და ჰიბრიდული ომით. მოძალადე რეჟიმისგან, არადემოკრატიული რეჟიმისგან რა კრიტიკა უნდა მიიღოს ევროპამ, ხარ გადამრიოთ. და მათ არ უნდათ ამაზე საუბარი და მაგაზიას, ანუ მათ უნდათ რომ ყველანაირი საშინელება ჩაიდინონ, ყველანაირი დანაშაულის ავტორები თვითონ იყვნენ. ავტოკრატიული რეჟიმის შექმნან ერთი კაცის ინტერესებს ემსახურონ, კონსტიტუცია საერთოდ ჯიბეში ჩაიდონ და როგორც უნდათ ისე გადააკეთონ, დაჭრან, მიჭრან, მოჭრან და საკუთარ ინტერესებზე მოირგონ. პირდაპირ უღალატონ ჩვენი ქვეყნის ცივილიზაციურ არჩევანს და ვინ აკრიტიკონ ევროპა, ანუ ახლა სასაცილოა უბრალოდ მართლა სატირალი რომ არ იყოს.